თერჯოლის მუნიციპალიტეტის მერია სოციალურად დაუცველი და მრავალშვილიანი ოჯახების საცხოვრებლით უზრუნველყოფას განაგრძობს. მიმდინარე წელს დამატებით კიდევ 9 ახალი სახლი აშენდება. ამ დრომდე საცხოვრებლით უზრუნველყოფის პროგრამით უკვე ისარგებლა 51 ოჯახმა. ანა კვარაცხელიამ ახალი სახლის კარი 4 შვილთან ერთად პირველად ახალი წლის ღამეს შეაღო. მრავალშვილიანი ოჯახი კეთილმოწყობილი და თანამედროვე სტანდარტებით აშენებული საცხოვრებლით თერჯოლის მერიამ უზრუნველყო. ოჯახს 5 წლის განმავლობაში ისეთ ამორტიზებულ სახლში მოუწია ცხოვრება, სადაც ელემენტარული საცხოვრებელი პირობები არ არსებობდა. ძველ სახლში სამთურ სიტუაციაში ცხოვრობდით. საცხოვრებლად არ ვარქოდა, წყალი შემოდიოდა ყველგან, კედლები გაბზარული, გადმოგვიყვანეს ახალ სახლში. ყველანაირად გაგვიშენეს, გაგვიკეთეს, გავირემონტეს და თანამედროვე ცხოვრობთ. სულთად ლამაზად წყალი ჩამომდიოდა, ხედავთ მდგომარეობა, კედლები დახსნილია, სიცივები შემოდიოდა. ასეთ მძიმე პირობებში სარდაბაძეებმა 20 წელი გაატარეს. ამბობენ, რომ სახლის დანგრევის მუდმივ შიშში ცხოვრობდნენ. მერიას კი განცხადებით მიმართეს. ადგილობრივი თვითმმართველობის გადაწყვეტილებით ოჯახისთვის ახალი კეთილმოწყობილი სახლი აშენდა. გადმოვედი საცხოვრებლად ახალი სახლში და უფრო ბედნიერი ვარ. ახლა არ მეშინია არავის, რა ვიცი, ყმაყოფილი ვარ ყველანაირად. თერჯოლის მუნიციპალიტეტის მერიამ პროგრამის განხორციელება რამდენიმე წლის წინ დაიწყო და ამ დრომდე ახალი საცხოვრებელი 51 ოჯახისთვის აშენდა. მიმდინარე წელს ახალი სახლი დამატებით კიდევ 9 სოციალურად დაუცველი და მრავალშვილიანი ოჯახისთვის აშენდება. პროგრამა რა თქმა უნდა გაგრძელდება 2025 წელს. უკვე კომისიურად მივიღეთ გადაწყვეტილება მიმდინარე წლის ბოლოს უკვე თერჯოლის მუნიციპალიტეტში გვექნება ამ პროგრამის ფარგლებში 50 სახლი აშენებული. ძირითადად აქცენტი გვაქვს გადატანილი მრავალშვილიან და სოციალურად დაუცველ ოჯახებზე, რომელთა საცხოვრებელი სახლებიც არის დაზიანებული და სიცოცხლისთვის საფრთხის შემცველი. თერჯოლის მერიაში საცხოვრებლის აშენების მოთხოვნით 80-ზე მეტი განცხადებაა რეგისტრირებული. ადგილობრივი ხელისუფლება ეტაპობრივად ყველა საჭიროების მქონე ოჯახის მოთხოვნას დააკმაყოფილებს.